2012 წლის 30 სექტემბერს დაახლოებით საღამოს 8 საათზე გურჯაანის პოლიციაში ოპერატიული შეტყობინება შედის. ხრათვის ბავში მოკლეს გეზმით თქვენ. დააკავეთ გიორგი ღვინიაშვილი, მკვლელი რომელმაც ბევრი მოკლა. სახეზე აშკარად უდიდესი თავგასულობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების. რაღაცო არჩევნების დღეს მოკვდა ჩემიშვილი, შეცირეს. რა შეცირა? 2 წელი ბარბარე რაფალიანცის სიკვდილიდან და არაერთხელ გაცემული პირობა. მდინარის გამოძიება და გვაქვს პერსპექტივა. რეალური პერსპექტივები გვაქვს. გახსნის. და ხელისუფლებაში მოგზანდით მათ შორის ამ საქმეს. კომენტარს ვერ გავაკეთებ. მეს უკვე აღარ არის საინტერესო თემა. გამოდის ესე ცინიკურად და მასხარად ფიქრობს. რატო დამპირდა მაშინ გვერდზე დაგიდგები და ადევდა ღვინიაშვილს? 2 წლის შემდეგ ხელისუფლების შეცვლილი პოზიცია უარი საგამოძიებო კომისიის შექმნას. ნახევარ საქართველოს გონიერო ჩვენ მოყავთ, მეორე ნახევარს გონიერო თქვენ მოყავთ. არ მიდათო ერთად დაუსვათ ამას წერტილი? უზნეო ადამიანებისგან მე რა თქმა უნდა მათ მე წამოწევ რეგულაციებზე კომენტარს არ გავაკეთე. დიდი მადლობა. და უარი ოჯახს. ალბაშვილი შეხვდებათ ისეთ სამოქალაქო ადამიანებს, ესე გითხრეს. დახურული მიმოწერა, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ და რომელიც აჩვენებს თუ რა ვერსიაზე მუშაობდა გამოძიება. მიცდებისთვის რამდენიმე იქნება ამ კითხვების მოსმენა. ზუსტად 2 წლის თავზე ყველაზე შემზარავი სიკვდილის საქმე, რომელსაც ხელისუფლებამ ზურგი აქცია. რაფალიანცის ოჯახის წევრები. დიდი მადლობა. ბარბარე რაფალიანცის საქმე ნახეთ შაბათს 22 საათზე გადაცემაში განსხვავებული აქცენტები.